ამერიკის შეერთებული შტატების ვესტ პოინტის სამხედრო აკადემიის კადეტებმა დავით აღმაშენებლის ეროვნული თავდაცვის აკადემიაში ენის შემსწავლელი კურსი დაასრულეს. შესაბამისი სერთიფიკატები ამერიკელ კადეტებს აკადემიის რექტორმა დავით ნარდაიამ გადასცა 6 კადეტი და 1 ინსტრუქტორი ქართულ სამხედრო სასწავლებელში. დაცულთი პროგრამის ფარგლებში იმყოფებოდა. სამი კვირის განმავლობაში მათ რუსულ ენასა და ლიტერატურაში საკლასო მეცადინეობები ჩაუტარდებათ ეროვნული თავდაცვის აკადემიისა და ამერიკის შეერთებული შტატების სამხედრო აკადემიის თანამშრომლობის ფარგლებში. გამოდგა 6 წარჩინებული ქართველი მსმენელის მივლინება შეერთებულ შტატებში, სადაც ისინი ერთდღიან საველე წრთნებს გაივლიან. ცნობილი სახის თანამშრომლობა მნიშვნელოვნად უწყობს ხელს როგორც აკადემიებს შორის თანამშრომლობას, ასევე დიდი წვლილი შეაქვს უშუალოდ კადეტების მომავალი ოფიცრების კვალიფიკაციის ამაღლებაში.